COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაცია სამტრედიაში დღეს დაიწყო. ასაცრალ მედიკოსთან რეგისტრაცია წინასწარ ხორციელდება, ხოლო აცრის პროცედურა სპეციალურ კაბინეტში ტარდება. დღის განმავლობაში COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინა სამტრედიაში 10 მედიკოს გაუკეთდა. COVID საწინააღმდეგო ვაქცინით დღეს სამტრედიაში პირველი ჯელ ჰოსპიტალსის სამტრედიის ამბულატორიული ცენტრის მენეჯერი ლაურა კახიანი აიცრა. 15 საათის მონაცემებით საქართველოში COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინის გასაკეთებლად სამედიცინო სფეროს 5.547 თანამშრომელია დარეგისტრირებული. აქედან ვაქცინა 2.307-მა უკვე ჩაიტარა. ბრიგადაში მუშაობს დღეს 3 ადამიანი, 3 პერსონალი. ეს არის ექიმი, რეგისტრატორი და მცველი მედდა. წამლები მივიღებ საზოგადოებრივი ჯანდაცვისაგან. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან, და მე მოუწოდებ ყველა მოქალაქეს, ყველა პიროვნებას, ყველა ადამიანს, როგორმე დროულად ჩაერთონ, რადგანაც რამე თუ ეს პროფილაქტიკური აცრები ერთ-ერთი მექანიზმია პანდემიის დასამარცხებლად. თუ უკუჩვენება არ არის და ექიმი მიიჩნევს, რომ ჯანდაცვის შეიძლება ვაქცინირება მოხდეს, ყველას ვაქცინაციას ვახდებ. ყველა ჯანდაცვის წარმომადგენელი აქ შედის, სტატისტიკოსი შედის, ტექნიკური მენეჯერი შედის, სხვა პერსონა, ვინც დასაქმებულია ჯანდაცვის სფეროში.